გამარჯობა, თქვენი სახელი? გიორგი. გიორგი, რომელი ავტომობილი შეიძინეთ? Chevrolet Cruze 2018 წლის. წინასწარ თუ იხდით შენატანს? არაფერი არ გადამიხდი აბსოლუტურად წინასწარ. მხოლოდ მოვედი და გამყავს ავტომობილი. დაახლოებით რამდენ ხანს გაგრძელდა პროცესი? ნახევარი საათიც არ გაგრძელებულა, სიმართლე გითხრათ, ადგილზე მოვედი, შევავსე ფურცლები და მიმყავს ეხლა გამყავს ავტომობილი. ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, თუ იბრუნებთ გადაფორმების თანხის ნაწილს უკან? რა თქმა უნდა, კი, ჩვეულებრივ. გაუწევდით თუ არა სამომავლოდ ავტოჰოუმს რეკომენდაციას? ძალიან დიდ რეკომენდაციას ვუწევ, კი, სამომავლოდ. მადლობა, გილოცავთ შენატანს. მადლობა ძალიან. გამარჯობა, თქვენი სახელი? ბექა მანგუშვილი. ბატონო ბექა, რა ავტომობილი შეიძინეთ? Volkswagen Passat. თუ გადაიხადეთ წინასწარი შენატანი? კი, 1800 ლარი. რამდენად კმაყოფილი ხართ მომსახურებით? ძალიან მადლობელი ვარ. თუ გაუწევთ სამომავლოდ ავტოჰოუმს რეკომენდაციას? კი, რა თქმა უნდა. დაახლოებით რამდენ ხანს გაგრძელდა პროცესი? ერთი საათი არც კი, რა ვიცი. მადლობას გიხდით, გილოცავთ შენაძენს. მადლობა.